Ibatonu, ძალიან კარგი თუ მიდის ბოლოს-დაბოლოს ქართული ოცნება. Წავა ცალკე თუ ოპოზიციასთან ერთად ვერ ხედავ აქ ისეთ რაღაც განსაკუთრებულ და უსაშველო საკითხს მანდამაინც რომ ამაზე საათების განმავლობაში დისკუსია უნდა გამართოს, მაგრამ ერთი კი არის, აი დღეს იქ ბატონ ზელენსკისთან რომ ოთხი პრეზიდენტი იყო, მე მინდოდა ვისურვებდი მე თქვენ ყველა რომ იქ ყოფილიყო ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელიც. Ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი. Ან პრეზიდენტი. Უნდა ყოფილიყო. Შეიძლება იქ მოლდოვას პრეზიდენტი ვერ ყოფილიყო და ვერც ერთი სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნის, მაგრამ საქართველოს უფლებაც ჰქონდა და ვალდებულიც იყო რომ იქ ყოფილიყო. Ჩვენ 8 აგვისტო გამოვლილებს. Ამის სრული უფლება ჰქონდა და ვალდებულებაც. Ai ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი და არა დაყვედრებით ბუჩაში ჩასვლა. Ასე რომ ბუჩაში სადაც ახლა უკვე საერთაშორისო სისხლის სამართლის გენერალ მთავარი პროკურორი დადის და ამ შემთხვევაში ჩვენი დადასტურება აღარ ჩნდება იქ. ბატონო გიორგი კიდე პოლიტიკური სოლიდარობა და აქ მთავარი საერთო განცდის საერთო საფრთხის შეგრძნებაც ყველაფერთან ერთად, თუმცა არ მას ხელისუფლებას ასე ვთქვათ თავის მხარდამჭერებთან როგორც მინიმუმ აქვს ეს სათქმელი რომ მე თუნდა ჩემი რეპუტაციის ზიანის ფასად ქვეყანას ვაცილებ თავიდან ომში ჩართვას. Ai ეს ფაბულა, ეს ნარატივი პროპაგანდისტული, რომელიც აქტიურად მუშავდება და ჩვენ ვატყობთ, ხო, აი მაგალითად ალტინფოს დღევანდელი შეხლა შემოხლებიდან ეს ფრაზები ერთდაიგივე ყველგან მეორდება, ხო? Ანუ ეს არ არის ჰაერზე მოტანილი, რამ ეს გამოიყენება საბრძოლო მასალად, ასე ვთქვათ, ოპონენტებთან ურთიერთობის დროს და ომის მოლოდინის ამ საფრთხის გამძაფრების, გამწვავების და პოლიტიკურ ოპონენტებზე ანგარიშორებისთვის. Raz da upirisprirebdi tkven, rogorc sakartvelos parlamentis tsevri, ugve gamotsdili politikosi, romelits choulebrev adamianebtan shedarebit gatsilebit met informatsiasats plobs, ra saptxe sheizleba emokrebodos realurat kveqanas rusetida. Pirveli, umtavresi saptxe sakartvelostvis dges aris moshlili avtoritarizmshi gadasuli politikuri sistema. Ai ეს არის ჩვენი უმთავრესი საფრთხე, თორემ აბა ნახეთ, როგორ საუბრობდა თქვენთან ფინეთის ყოფილი პრემიერი, წელში გამართული, პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით, მარტივი გასაგები პასუხებით. Თქვენ იხილეთ ყოფილი პრემიერი, ჩვენი რომელიმე, აი ასე მოსაუბრე საქართველოსზე. Ის პროფესორი, ამასაც მივაქციოთ ყურადღება, ყოფილი პრემიერი საუბრობს სრულფასოვნად, როგორც მისი სახელმწიფოს წარმომადგენელი, რა პოლიტიკური კულტურის ტრადიციაა წარმოიდგინეთ. Აქ კი ყოველი წინა უნდა ჩაიწიხლოს, თუ კი ოდნავ მაინც გადაუხვევს არსებულ პოლიტიკურ კურსს. Და არსებული პრეზიდენტი ჩაიწიხლება და დღეს ეს ხდებოდა პარლამენტში, ბატონი ოხანაშვილი კი გვიმტკიცებდა რომ არა ჩვენ კონსტიტუციას ვცემთ პატივსო, არა და ხომ სახეზია ის რომ პრეზიდენტიც კი ისჯება იმის გამო რომ რაღაცას ვერ აკეთებს ივანიშვილის და ოცნების მოსაწონად. Raze unda ვისაუბროთ ამ დროს. Sad ვართ ჩვენ. Მე ვფიქრობ რომ ჩვენთვის დღეს უმთავრესი საფრთხე არის შიდა პოლიტიკური ჩამოშლილობა. Ai ეს სრული კატასტროფული გაუცხოება ხელისუფლებას და უბრალო ადამიანებს შორის. Ჩვენ დაგვავიწყდა ქართველი ხალხი, ის ხალხი, რომელთა დიდი ნაწილი, რომელთა მშობლები, ახლობლები 78 წლის 14 აპრილს, აი ხვალ თბილისში საბჭოთა იმპერიის ზეობის დროს იცავდა უმთავრეს ფასეულობას ქართულ ენას და რა დაგვემართა დღეს 21 საუკუნეში რომ ასე შერცხვენილები მივჩანჩალებთ. Რა დაგვემართა? დაგვემართა ის რომ ისე გაერთო ივანიშვილის დაჯგუფება ტკბობით ძალაუფლებისა რომ მას არც უკრაინა აინტერესებს, არც ქართველი ხალხი და არაფერი ერთად აღებული. Გარდა იმისა, რომ ზუსტად განისაზღვროს ვიღაცის ტვინში,
და დაიგეგმოს, როგორ მოხერხდეს 24-შიც მეტად ჩამეტონება, 28-შიც და 3 დღემდშიოთ. Აქ სხვა არაფერი არ დგას. Ამიტომაც პირდაპირ ვამბობ გულახდილად, რა ბუჩა, რომელი უკრაინა, ყველაფერი არის ფორმალური, ყველაფერი არის სადღაც აქედან წამოსული. Გულში არაფერი არ არის, ხვდებით? Ვის უნდა ეს, ვინ უნდა მოტყუდეს და რა ხდება პარლამენტში? Agar gatsalet tken mapatiet sheizloba shekitkhvis dasva magra makme certils dasvav itsit ra khteba parlamentshi me agartski minda iket gakhedva pirdapir getqvit imitom rom chven ხელისუფლება, მე პასუხისმგებელი ვარ როგორც პარლამენტის წევრი და მართალია ამ დღევანდელ ოცნებაში არავინ ჩვენ არ აგვიქვამს ხელისუფლების ნაწილად მიუხედავად იმისა რომ ჩვენც ვართ პარლამენტის წევრები, მაგრამ მე ვგრძნობ ამ პასუხისმგებლობას. Მოკლედ, ჩვენ აი ეს ერთიანად ხელისუფლება უბრალოდ ზურგშექცეულები ვართ ქართველ ერთთან და ოპოზიციას მათ შორის აქვს არსებითი პრობლემები, ბატონო გიორგი. Მე ვიცი თქვენ არაერთხელ გითქვამთ ეს თქვენს ეთერში, მაგრამ რასაც ვხედავ იქ ადგილზე, ხვდები რომ საფუძვლიანი არსებითი გადატვირთვის გარეშე, როგორც ჩანს, ქართველი საზოგადოება იქნება სწორი, თუ ჩვენ გამოგვიწევს საშს ძალიან ცუდი მიმართულებით, ყველას ერთად. Ndrom es rasa chven vaketebt es qamati es dava delegatsiebi tundas da qualaferi sva atstenilia chvens realobas atstenilia mapatiet mi ar miqvars kholme tken dametanxmebit aseti terminebis aseti sitqvebis moshvelieba magra atstenilia im gaqirvebas romolshitsa dges umravlesoba chveni sazogadoebisa da im undoblobas romelits aqs politikis mimarta ratom vkitkhulob ratom imitom rom საქართველოში წესიერი და განათლებული ხალხი ვერ მოინახა, ვინც პოლიტიკაში შეიძლება იყოს, არა რა თქმა უნდა. Არა იმიტომ, არა ამიტომ უბრალოდ, არამედ იმიტომ და მხოლოდ იმიტომ, რომ განათლებული და წესიერი დღევანდელ მართველობას სათოფეთ არ უნდა, რომ გაიკაროს. Სადაც განათლებულობა ნიშნავს, რომ იქ შუქია, სადაც წესიერება ნიშნავს, რომ იქ კორუფცია ვერ იქნება. Დღეს მოისმინეთ, ნახეთ აჭარის ეგრეთ წოდებულმა ლიდერმა აჭარის ეგრეთ წოდებულმა ლიდერმა რა ბრძანა ოპოზიციაზე, როგორ შემოვლენო, მე იმ სიტყვის გამეორებაც კი არ მინდა. Ეს რა უზნეობა, ეს რა არის? ამიტომაც უბრუნდები თემას. Ну რავის ეწყინება, რომელ ბუჩაზეა საუბარი? Მასხრად ავიგდეთ ჩვენი საზოგადოება, მასხრად ავიგდეთ, არაფრად გვადარდებს რა შავ დღეშია ქართველი ერი. Ამიტომაც ამას ვერ მოითფენს საქართველო, ვერ მოითფენს, ყველა ვაგებთ პასუხს.